შეერთებული შტატების ყოფილი პირველი ლედი და პრეზიდენტის დედა 92 წლის ასაკში ბარბარა ბუში გარდაიცვალა. მისი მეუღლე შეერთებული შტატების 41-ე, შვილი კი 43-ე პრეზიდენტები იყვნენ. Გარდაცვალებამდე რამდენიმე დღით ადრე ცნობილი გახდა, რომ ბარბარა ბუშმა საავადმყოფოში დარჩენაზე უარი განაცხადა და სახლში წაყვანა მოითხოვა. მას ფილტვებთან დაკავშირებული ავადმყოფობა აწუხებდა, რასაც კარდიოლოგიური პრობლემებიც დაემატა. Барбара Буши ამბობდა, რომ სანამ მისი ქმარი ბიზნესის მშენებლობით იყო დაკავებული, თავად ოჯახს აშენებდა. ერთ-ერთ ინტერვიუში ბარბარა ბუში გამოთქვა, რომ ცოლად იმ მამაკაც გაჰყვა, რომელსაც პირველად აკოცა. ბარბარა და ჯორჯ ბუშების ქორწინებამ 73 წელი გასტანა. Ртул პერიოდებში მისი სიყვარული ძალას გვმატებდა, თქვა ბარბარა ბუშის უმცროსმა შვილმა, ფლორიდის გუბერნატორმა ჯებ ბუშმა.